ეთხის მერე მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი ზნა ფრანგულში avoir, რომელიც ნიშნავს ყოლა ქონას. თუ გვინდა გამოვხატოთ რაიმე ნივთის ან ვინმე ადამიანის ყოლა ან ქონა, აუცილებლად avoir-ით უნდა ვთქვათ. მაგალითად, j'ai une voiture, მე მყავს მანქანა. J'ai deux enfants, მე მყავს ორი ბავშვი. როცა გვაქვს შეხვედრა დანიშნული და გვინდა ვთქვათ ყოველთვის avoir-ით. მაგალითად, j'ai un rendez-vous à 15h, მე მაქვს შეხვედრა 15 საათზე. ასევე როცა გვინდა გამოვხატოთ ჩვენი ფიზიკური მდგომარეობა ან ფიზიკური მოთხოვნილება, ყოველთვის აუცილებლად ვიყენებთ avoir ზნას. მაგალითად, j'ai faim, შია, ჩემი ფიზიკური მოთხოვნილებაა. Nous avons de la chance, ჩვენ გვაქვს შანსი, ჩვენი მდგომარეობაა შანსის ქონა. როცა გინდა ვთქვათ რამდენი წლის ვართ, ყოველთვის ასაკის ქონასთან avoir, მაგალითად, j'ai 34 ans, მე ვარ 34 წლის. ახლა ვნახოთ როგორი უღლება ის ახლანდელ დროში. j'ai, მე მაქვს, მე მყავს. tu as, შენ გყავს, შენ გაქვს. il a, მას ყავს, მას აქვს მამრობითი სქესი. elle a, მას აქვს, მას ყავს მდედრობითი სქესი. nous avons, ჩვენ გვყავს, ჩვენ გვაქვს მრავლობითი რიცხვი. vous avez, თქვენ გაქვთ, თქვენ გყავთ მრავლობითი რიცხვი მეორე პირი. ils ont, მათ ყავთ, მათ აქვთ მამრობითი სქესი. elles ont, მათ აქვთ, მათ ყავთ მდედრობითი სქესი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, დალაიქეთ და გამომიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ შემდეგი ვიდეოები.